არაძალადობრივ დანაშაულებთან მიმართებაში შეწყალების წესი იცვლება და უფრო ჰუმანური ხდება. ინიციატივა საქართველოს პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილს ეკუთვნის. სიახლის შესახებ შეწყალების კომისიის თავმჯდომარემ ზვიად ქორიძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მისი განმარტებით შეწყალების კომისიამ საჯელის ვადის კრიტერიუმების გარეშე უნდა განიხილოს იმ სჯავრდებულთა თხოვნა, რომლებმაც ჩაიდინეს ნარკოტიკული დანაშაულებები გარდა ნარკოტიკული და ფსიქოტროპული საშუალებების გასაღებისა, ასევე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერებების შეძენა შენახვისა და მათი შემოტანა ტრანზიტისა. და მას ასეთივე წესით კომისიამ უნდა განიხილოს საქართველოს პრეზიდენტმა შეწყალების კომისიას მის საშუალება, რომ ვადის კრიტერიუმების გარეშე განიხილოს იმ მსჯავრდებულთა თხოვნა შეწყალების თაობაზე, რომლებმა ჩაიდინეს ნარკოტიკული დანაშაულები გარდა ნარკოტიკული და ფსიქოტროპული საშუალებების გასაღებისა, ასევე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შენახვისა და შემოტანა ტრანზიტისა.